მოგესალმებით. ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკის მნიშვნელოვან იდეურ თუ ფინანსურ კონტრიბუციაზე მინდა გიამბოთ. პრინციპში ორივე, რომელიც საქართველოს ეხება, რა თქმა უნდა. დავიწყოთ. საქართველოს ფინანსთა მინისტრი ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკში საქართველოს მხრიდან მართველი მამუკა ვახტაძე, IBRD-ის პრეზიდენტი. სერ სუმა ჩაკრაბარტის შეხვდა. მხარეებმა მიმოიხილეს და პოზიტიურად შეაფასეს ბანკის საქმიანობა საქართველოში. შეხვედრა იორდანიაში, ქალაქ ამანში შედგა, სადაც ფინანსთა მინისტრი ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკის ყოველწლიურ შეხვედრაში მონაწილეობს. შეხვედრაზე ხაზი გაესვა იმ მნიშვნელოვან მხარდაჭერას და პროექტებს, რომელიც ბანკის დაფინანსებით ხორციელდება ჩვენს ქვეყანაში. ინფრასტრუქტურის განვითარების, საფინანსო სექტორის მხარდაჭერის, სოფლის მეურნეობისა და ენერგეტიკის მიმართულებით. როგორც ფინანსთა მინისტრმა განაცხადა, ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკი საქართველოს ერთ-ერთი მთავარი პარტნიორი და მხარდამჭერია ფინანსურ ინსტიტუტებს შორის. მისივე თქმით, გასულ წელს ბანკმა განახორციელა ისტორიული მაქსიმუმის ოდენობის ინვესტიცია და მნიშვნელოვანია, რომ მიმდინარე წელს ბანკი კიდევ უფრო გაზრდის თავის პორტფელს საქართველოში. ოფიციალური ვიზიტი იორდანიაში, სადაც სტარდება ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკის წლიური სამიტი. IBRD-სთან საქართველოს ურთიერთობა არის ძალიან მნიშვნელოვანი. დაახლოებით 3 მილიარდი დოლარის ინვესტიცია აქვს IBRD-ს მოზიდული საქართველოში. გასული წელი იყო განსაკუთრებით წარმატებული, როდესაც IBRD-მ ისტორიული მაქსიმუმის ინვესტიცია განახორციელა ჩვენს ქვეყანაში. ჩვენ ვისაუბრეთ იმ პროექტების შესახებ, რომელსაც აპირებს IBRD დააფინანსოს უახლოეს მომავალში, და ამის გარდა ვისაუბრეთ იმ დამატებით სიახლეებზე, რომელიც საშუალებას მოგვცემს, რომ IBRD-ის ინვესტიციები კიდევ უფრო გაიზარდოს ჩვენს ეკონომიკაში. მინდა აღვნიშნო რამდენიმე მნიშვნელოვანი მიმართულება, რომელზე ჩვენ მუშაობთ ერთობლივად. პირველი, ეს გახლავთ ახალი კანონმდებლობა, რომელიც ითვალისწინებს საქართველოში ფაქტორინგის და ლიზინგის ბაზის განვითარებას. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი, რომ ქართულმა ბიზნესმა მიიღო ცდომა ახალი ტიპის დაფინანსებაზე, რომელიც იქნება მათ მოთხოვნებზე მორგებული. და მეორე, ეს გახლავთ კერძო და საჯარო ორგანიზაციების შესახებ თანამშრომლობის სამართლებრივი ჩარჩო, სადაც ასევე IBRD ძალიან აქტიურად მონაწილეობს. ამის გარდა ვისაუბრეთ იმ ინფრასტრუქტურულ პროექტებზე, რომელსაც IBRD განახორციელებს მომავალ წელს, და ამასთან ერთად ჩვენი საუბარი შეეხო ახალი განვითარების სტრატეგიას, რომელიც IBRD უნდა დაამტკიცოს 2019 წელს. In the frame of the annual meeting of IBRD this year in Jordan in the Dead Sea, we just had a meeting between Minister of Finance Mamuka Bakhtadze and the President Suma Chakrabarti. This was a good opportunity to confirm once again the very good relationship and constructive, how important is IBRD for Georgia, but also how important Georgia is for IBRD. We have reviewed the bilateral relationship, the projects, and all it was in very good terms. We have discussed new areas of development and we will be following them.